მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვიყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. უბრალოდ თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტაროს ორაკული, ტარო ქვია, მაგრამ ეს არის ორაკული. ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე. მიზანი, რომელიც თქვენს ცხოვრებას გააბედნიერებს. Რა თქმა უნდა, თუ ეს მიზანი, თუ ეს თქვენი მიზანი, სურვილი, თქვენი ჩანაფიქრი თუ ასრულდება და თუ თქვენ მიაღწევთ აი ამ რაღაცა თქვენ მიზნის მიღწევას, თქვენი ცხოვრება გაბედნიერდება, ნუ თქვენ ესე თვლით. ნახოთ აბა, რამდენად საჭიროა, რომ თქვენ მიაღწიოთ ამ მიზანს და რამდენად არის პერსპექტივა, რომ გაბედნიერდეს თქვენი ცხოვრება ამ მიზნის მიღწევით. რამდენად არის აუცილებელი, რომ თქვენ მიაღწიოთ ამ მიზანს. ნახოთ აბა, მიზნის მნიშვნელობა. მიზნის მნიშვნელობა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. მიზნის მიღწევა, მისი მნიშვნელობა თქვენთვის, ნახოთ. აქ ჩანს ახალი ხედვა. ახალი ხედვა, ნუ ვარსკვლავები, ტაროში ვარსკვლავები ნიშნავს ბედნიერებას. აგრეთვე წინსვლა, წარმატება, აი ეს პირამიდა, რომელიც არის თქვენს ამ კერძთან, აი აქ ხატია პირამიდა, რომელიც ნიშნავს რაღაც განვითარებას, წინსვლას. თქვენი აღდგომა. წინა ვიდეო იყო საუბარი, წინა ვიდეოში ვსაუბრობდი ეს ფსკერზე, ოფნაზე, ფსკერს ქვემოთ და ზედაპირზე ოფნაზე, ხო? აი თქვენ ნახეთ, იმყოფებით ფსკერს ქვემოთ ფაქტიურად. ჩანს თქვენი წამოდგომა ფეხზე. და ამ ფეხზე წამოდგომასთან ერთად რაღაცას დაინახავთ კიდევ ახალს. სავარაუდოდ გადაფასებას მოახდენთ თქვენ ცხოვრებაში. ასე კი არა, ასე უნდა გაგეკეთებინათ. ისე კი არა, ასე უნდა გეთქვათ. ეს ადამიანი უნდა შეგენარჩუნებინათ, კი არ უნდა გაგეშვათ, ან პირიქით უნდა გაგეშვათ და არ უნდა შეგენარჩუნებინათ. ნუ რაღაც რაღაცებს მიხვდებით. რაღაც რაღაცებს მიხვდებით და ახალ ცხოვრებას იწყებთ, ახალი ფურცლიდან. მიზნის მიღწევის გზა. გზა. თქვენი მიზნა, თქვენს ჩანაფიქრამდე. ეს იქნება სტრესული გზა, ეს იქნება დაძაბული გზა. Ну, ეხლა რა ვიცი, რამდენად გიღირთ თქვენ ესეთი გზა, როცა ადამიანი დაძაბულია, როცა სტრესულია. მაგრამ იცით რა არის, რაღაცა თითქოს გამღიზიანებელია, შეიძლება კონკრეტული პიროვნება, ან რაღაცა სიტუაცია, რომელიც ხელს გიშლით, რომელსაც შეუძლია ნებისმიერ დროს ჩაფუშოს ეს თქვენი გეგმები. არის ასეთი პიროვნება თქვენ ცხოვრებაში? სწორედ ეს პიროვნება, ან ეს სიტუაცია წარმოადგენს იმ ბარიერს, რომელიც თქვენ სტრესულ მდგომარეობაში გამყოფებთ. თვითონ მიზანი, როგორ ხედავს ამ მიზანს ორაკული? მიზანი. მიზანი მომხიბლავია ძალიან. როგორც შეიძლება მაგალითად ბავშვს რომ დაანახო რაღაც სათამაშო, ან კბილეული და მოიხიბლოს, ხო? მოიხიბლოს და იმ წუთში გააქანოს პირისკენ, რომ გაუსინჯოს გემო. რაღაც თითქოს აი ასეთი მომხიბლავია ეს თქვენი ჩანაფიქრი თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. ბავშვური ნაბიჯები. წინ დაუხედავი ნაბიჯები. ას გარკვეული გამოცდილება გაქვთ მიღებული. თითქოს თავის დაღწევა ჩანს აი რაღაც ძველი რაღაცა დახავსებული სიტუაციიდან. მაგრამ იმდენად დიდ შვებას იგრძნობთ და იმდენის უფლებას მისცემთ თქვენს თავს, რომ
შეიძლება რაღაც ისეთი შეცდომაც კი დაუშვათ და რაღაც ისეთი ნაბიჯი გადადგათ. Modit na hot sadam de megi quant sad megi quant uprozorat es nabiji. Nabiji romes dakavshirebulia. Dakavshirebulia rastan itsit tkveni goneba, ai kaosi ragatsa azrebis. Azrebis kaosi, modi ase movikce tu ise movikce. Ranerat movikce. Pentru a se umnebi, picropt, arde emoțiebi, emoțiebs care harta oli limitoro, a dat zmunoboli hartot cu un argi gelodebat, salin argia, vizualizații principii, truța de mieni elude paragața args, creșent hoși materializ de bahomnes picrebi. Magram ravu o taiam picrebis caos, promis cu un zgoneba și trialeps. Modit ეს ფიქრები, უარყოფითი ნეგატიური ფიქრები, რაც მოგეძალებათ ხოლმე თავში, ტვინში უბრალოდ აზროვნებაში და ეს ძირითადად არის თქვენი წარსულიდან ეს ფიქრები. Რაც მომხდარა მტკივნეული, ძირითადად უფრო არასასურველი ფიქრები მოდიან თქვენს გონებაში. Ნახოთ რას მოგიტანთ აი ეს სვლა მიზნისკენ. Რას მოგიტანთ და საერთოდ ზოგადად ეს რა მიზანია თქვენთვის? Რას მოგიტანთ? Ისევ და ისევ ამოდის რაღაც წყალქვეშა დინებები და ძალიან ისეთი მაცდური წინადადებები. Მაცდური, შეიძლება ის იყოს მაცდური წინადადება ან მაცდური ადამიანი, რომელიც გზაზე შეხვდებათ, ან შეიძლება თქვენთან ერთად მოდის. Თავს გაჩვენებთ, ვითომ ძალიან ერთგულია. Ძალიან თქვენი მეგობარია, ძალიან თქვენი კეთილმოსურნეა, მაგრამ სინამდვილეში ასე არ არის. Მის მიღმა ჩანს მის სინამდვილის სახე. Და მე მგონი ხვდებით კიდევაც რასთან არის ასოცირებული მისი ტანი. Გეხვევათ, გახვევთ თავს თავის აზრებს. Გადაყავხართ თავის ჭკუაზე და ასე შემდეგ. Ნახოთ მიზანი. Romenii sunt ძალიან აუცილებელია და რაღაცნაირად ამ მიზანს ხედავთ, რომ ეს მიზანი, რომ მიაღწიოთ ამ მიზანს, ხო არ ჩანაფიქრს, თქვენ ცხოვრებაში იქნება რაღაცა ისე გამაბედნიერებელი. Მოდით შევეკითხოთ, რამდენად ჩანს ეს მიზანი თქვენთვის გამაბედნიერებელი? Მოდით ნახოთ. Ილუზიის მიღმა. Cum ar fi crop ce într-o vitrom ძალიან iluziași în opebit? Este trahața să realurat ver apasept. Albat, când și s-ați leblobeps, și el va im situația să-ți rașiți în opebit, anda im da sa hulmizans. Ați va disper perep și o reptitcos. Ți-au mi-au hădat imisa, rom, tkven. Faktiurat აღსდექით, ხო? Აი რაღაც ფსკერიდან ამოხვედით, ამოხვედით ფსკერიდან, მაგრამ რაღაც სხვანაირად სარგებლობთ თქვენ აი ამ ფსკერიდან ამოსვლას. Ვფიქრობ, რომ აი ეს ფსკერიდან ამოსვლა და ეს რაღაც ახალის დანახვა კიდევ არ არის საკმარის იმისათვის, რომ თქვენ ნათლად დაინახოთ რეალობა და მაინც უყურებთ მე მგონი სამყაროს ვარდისფერი სათვალით. Mengoni este pe exedat gomat arari sa gmarisi. Ragatski de cel de bat avgada savali, tu vezi schovre bași, cel de bat era smogit antes avgada savali în nahot. Snobiereva. Tu vezi nagima cel de bat upravo snobiereva. Ragat bevragat sa zgai kept. Tavgada savali, tu vezi schovre bași, bevragat sa zgai savlit. Așa că și întet. Თქვენთვის ეს საჭიროა, თქვენი სულიერი განვითარებისთვის. Თქვენთვის ეს აუცილებელია. Თქვენ ხომ გიყვართ ეს თავგადასავლები და შესაბამისად სწავლობთ კიდევაც. Ეს იქნება თქვენთვის ძვირფასი გაკვეთილი. Და ნახოთ აბა, აი ეს თქვენი ნაბიჯები. Სადამდე მიგიყვანთ? Სადამდე მიგიყვანთ ეს თქვენი ნაბიჯები?
გიბატონო ნაბიჯები თქვენი მართალია ბევრ ტკივილს გაივლით ბევრი განსაცდელით შეგხვდებათ ბევრი დაბრკოლებად შეგხვდებათ ბევრი გულის ტკივილიც გექნებათ მზაკვარი ადამიანებისგან მაგრამ საბოლოო სადგური რომელიც თქვენ გელოდებათ აი ამ თქვენ მიზანთან დაკავშირებით ვსაუბრობთ ორი საბოლოო სადგური რა დიდხანს უნდა იყოთ და უნდა იბედნიეროთ მე ამ მიზანთან დაკავშირებით აი ამ ხას და ამ გზაზე ვსაუბრობ ამ გზაზე რომელიც მიზნამდე უნდა მიხვიდეთ თქვენ აი ეს არის ეს ამოვიდა ნდობა სამყარო გაგიყვანთ მდინარის მეორე ნაპირზე აუცილებლად რაღაცა მომენტში თქვენ აი ამდენი დაბრკოლებების და ამდენი სირთულების მერე თქვენ სამყარო აგიყვანთ ხელში და აი ესე სათუთად მიგიყვანთ თქვენს მიზნამდე რომელსაც იმსახურებთ აბსოლუტურად იმსახურებთ და ვნახოთ შემდეგ რა არის ეს მიზანი ეს მიზანი ნახეთ რა არის თქვენ ძველ მანტიას გადაიძრობთ და ნახეთ როგორი ჩანხართ ბედნიერი ადამიანი რომელიც იმზირება აი ამ რაღაცა ჯოჯო მანტიიდან მე ამ ჯოჯოში ვგულისხმობ რა ციცით რამაც თქვენ გული გატკინა თელი ცხოვრების მანძილზე რისვისაც იბრძოდით რომ თავი გაგინთავისუფლებინათ და სწორედ აი ეს მიზანი თქვენ გაგანთავისუფლებთ აი ამ რაღაცა სირთულეებისგან და სიმშვიდეს მოგიტანთ მოდით ვნახოთ რამდენად სიმშვიდეს მოგიტანთ ეს მიზანი მიზნის მიღწევა და ამოვიდა კიდევაც აი აქ სიმშვიდე სიძლიერე თქვენ ადამიანი რომელიც არ ახართ ის ფარა ცხვრის ფარა თქვენ ხართ გამორჩეული პიროვნება გამორჩეული ცხოვრების ხაზით გამორჩეული ბედის ხაზით შეგიძლიათ გაბედულად იმოქმედოთ თქვენი იცით რაც გინდათ და არავის ყური არ დაუგდოთ ვისაც უნდა თქვენი აზრების დაკნინება და რომელიც თქვენ გეუბნებათ რომ არა ამას ვერ შეძლებ ეს შენი საქმე არ არის სად შენ და სად ის საქმე ან სად შენ და სად ის გისმით თქვენ იმოქმედეთ თქვენი სურვილისამებრ თქვენ მიაღწევთ თქვენს მიზანს აუცილებლად თქვენი სიმტკიცე თქვენი მიზანდასახულობა თქვენი ლიდერული ბუნება თქვენი თავისუფლების შეგრძნება გაგიყვანთ უცებ თავისუფლებაზე სამყაროს თანადგომა დიდია თქვენთვის შეგიძლიათ ენდოთ თქვენს მფარველ ანგელოზებს კიდევ გეუბნებით იქნება გზადაგზა ჯაღჯაღი იქნება გზადაგზა დაბრკოლებები და წინააღმდეგობები და არამარტო წინააღმდეგობები მზაკვარი ადამიანებიც მაგრამ თქვენ მიაღწევთ მაინც თქვენსას თქვენს დასახულ მიზანს და ეს ჩანს აქ ჯერ მარტო აი აქედან ჩანს და თქვენ როგორც ლიდერი თქვენი ცხოვრების წინამძღოლი აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა ასეთ თაობაზე ვისაუბრეთ მიზნის მიღწევა რომელიც თქვენ ცხოვრებას უბრალოდ გააბედნიერებს და თქვენ ამას გრძნობთ რა არის საჭირო თქვენთვის რა არის საჭირო თქვენთვის თქვენზე უკეთესად არავინ არ იცის დიდი მადლობა რომ მიყურეთ დიდი მადლობა რომ მისმინეთ ვისაც გაქვთ გამოწერილი ჩემი არხი მადაც ვუხდი მადლობას და ვინც ახლა იწერს მადაც დიდი მადლობა რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 ვიმეორებ 599577343 დამირეკეთ და მიმესიჯეთ დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე რა თქმა უნდა თქვენ შეკითხვებზე რაც გაინტერესებთ რა თემაც გაინტერესებთ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული
Minda kidev shegaxsenot, ar vitsi kithari tu ara, chems telefonis numer shegaxsenot 599 577 384, rom ezeria videos kvemotats da amoirchiet aplikatsia, romel aplikatsiashits mohteba chveni gasaubreba. Video zaris, video tvalis sashualebit. Minda gisurot jamteloba, bedinereba, kargat qopna da chvidobiani game konodat. Ramdenadats es video daideba khamit. Omul vă mulțumesc.